ამი დავიწყოთ, იმიტომ რომ ამაზე დიდი აქცენტია მისი გათავისუფლების თხოვნით, ასე ვთქვათ, გავრცელებულ პეტიციაში. ეს არის ქალი, რომელიც დაკავებულია ცენტრპოინტის საქმესთან დაკავშირებით და რომელზეც თავად ცენტრპოინტის დამფუძნებლები, მათ შორის დაკავებული დამფუძნებლებიც ამბობენ, რომ არაფერ შუაში სალომე ფინანსებთან არ ყოფილა. მე მინდა წაგიკითხოთ მისი წერილი, რომელიც გაუგზავნა სალომე ჩარკვიან მარჩეულიშვილების ოჯახს, მაია ნიკა დარსო ის წერს და დღეს ნინო დარასელმა თავად თქვა კიდევ ერთხელ სხვების მსგავსად, ოჯახის სხვა წევრების მსგავსად, რომ სალომე ჩარკვიანს არ ქონია ფინანსებთან შეხება. სალომე ჩარკვიანს წერილს განვაგრძობ, ძალიან დიდ გაუგებრობაში მოვწევი, კარგად იცით, რომ არანაირი წვლილი არ მიმიწვის არც ფინანსურ და არც რაიმე სხვა ტიპის გადაწყვეტილებებში და ვიყავი მხოლოდ ფორმალურად ამ პოზიციაზე. ასევე გაუგებარია, რატომ ვიყავი გაფორმებული ამ პოზიციაზე 2006 წლის ჩათვლით, ვინაიდან კარგად მახსოვს, რომ ბევრად ადრე მაქვს განცხადება დაწერილი. ვერასდროს წარმოვიდგენდი, რომ ჩემი ფაქსიმილით და მონდომებით ვინმე ბოროტად ისარგებლებდა და ამ მდგომარეობამდე მიმიყვანდა. ამიტომ სასწრაფოდ მიიღეთ ყველა ზომა იმისთვის, რომ აქაურობას დავახციოთ თავი, რაც შეიძლება მალე დღეს ხვალ. მოკლედ, ეს თხოვნა ოჯახმა იღო ყურად, არაერთხელ ითქვა, რომ სალომე ჩარკვიანი ფინანსებთან შეხებაში არ ყოფილა, ამას ჩვენ უკვე ასე მესამეთვე მეორებთ ამ გადაცემის დასაწყისშივე, თუმცა ის დარჩა წინასწარი დაკავების საგანში, ვინაიდან სასამართლომ არ გაითვალისწინა შემთხვევები მასთან დაკავშირებით. თამარ ხიდაშელი, დეპუტატი ლევან სამუშია თავისუფალი დემოკრატებიდან, გამარჯობა ქალბატონო თამარ. ბატონო ლევან, თქვენ იურისტები ბრძანდებით, ამიტომ გიხმეთ და კიდევ იმიტომ, რომ ჩვენ შევნიშნეთ სოციალურ ქსელებში, რომ თქვენ აქტიურობთ და თქვენ ხელი მოაწერეთ მისი გათავისუფლების პეტიციას და ასევე შუამდგომლობისთვის დეპუტატები, როგორც თქვენი პარტიიდან, ასევე თქვენი პარტიიდანაც მზად არიან, რომ თავდებს ჩაუდგნენ სალომეს მისი გათავისუფლების პროცესში, თუკი ასეთი მოხდება. თამარ, რატომ? აი, რა ჩანს ამაზე, როგორც იურისტისთვის, ასე ერთი შეხედვით და ზედაპირულად, იმიტომ რომ ჩვენ საქმეში არ ვართ ასე ღრმად ჩახედული. მოგესალმებით, ქალბატონინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ საკითხზე სასაუბროთ მომიწვიეთ. ისევე როგორც თქვენ, მეც ამ თემის შესახებ ინფორმაციას ვფლობ ძალიან მწირად, მხოლოდ საჯარო წყაროებში არსებულ ინფორმაციას შეიძლება დავეყრდნო, თუმცა იმ ინფორმაციიდან, რაც ჩვენ ინტერნეტის თუ ტელევიზიის საშუალებით ვიხილეთ, ჩემთვის შემზარავი იყო ის ფაქტი, რომ სამი შვილის დედა, რომელზეც თავად ოჯახი აცხადებს, რომ მას არანაირი მონაწილეობა არ ჰქონდა მიღებული ფინანსების განკარგვაში, აღმოჩნდა წინასწარ პატიმრობაში, მას შეუფარდა სასამართლომ წინასწარი პატიმრობა. ჩვენ, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლის ალბათ უნდა ვთქვა, რომ მე მესმის ცენტრპოინტის აბსოლუტურად ყველა დაზარალებული ის და ვიცით, რომ ხელა ტვირთია ადამიანებს და ვიცით, რომ უმრავლესობა კრედიტებით ცდილობს სახლების ბინების შეძენას და ეს მათთვის უზარმაზარი დარტყმა იყო, რომ თანხა გადაიხადეს და ბინები არ ჩაბარდათ, მაგრამ ჩვენ დღეს არ მსჯელობთ ამ დანაშაულის თუ ამ ქმედების ფიგურანტების დამნაშავეობაზე, ან უდანაშაულობაზე. დიახ, მათ შორის არც სალომე ჩარკვიანი. და უპირველეს ყოვლისა არ მსჯელობთ უშუალოდ სალომე ჩარკვიანის დამნაშავეობა უდანაშაულობაზე. ჩემი აღშფოთება იმ ფაქტმა გამოიწვია, რომ სამი შვილის დედა, მათ შორის ორი მცირეწლოვანი ბავშვის დედა, გააგზავნეს წინასწარ პატიმრობაში. სასამართლომ ჯერ არ იცის, ის დამნაშავეა თუ უდანაშაულო. ერთადერთი სისხლის სამართლის პროცესში ჩვენ პირდაპირ გვაქვს მითითება, რომ პატიმრობა არ გამოიყენება, წინასწარი პატიმრობა არ გამოიყენება და მხოლოდ უკიდურესი შემთხვევები არის, როდის შეიძლება მოსამართლემ ის გამოიყენოს, თუ არსებობს ბრალდებულის მიმალვის ან მის მიერ მტკიცებულებების განადგურების ან შემდგომი დანაშაულებრივი ქმედების ჩადენის საფრთხე. და როდესაც მოსამართლე მსჯელობს აღკვეთის ღონისძიების თაობაზე, მას აქვს საშუალება და მას კოდექსი პირდაპირ ავალდებულებს, რომ ხედველობაში მიიღოს სხვა გარემოებები, როგორიც არის ადამიანის ოჯახური მდგომარეობა. წარსულში ხომ არ ქონია რაღაც მსგავსი გამოცდილება, რომ გამოძიებას დაემალა მისი პიროვნება, მისი ასაკი და ასე შემდეგ. და თუ ჩვენ ვიმსჯელებთ ამ ფაქტორების გათვალისწინებით სალომე ჩარკვიანზე, რაც ვიცით, მისი ასაკი, მისი ოჯახური მდგომარეობა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სამი შვილის დედა, ის რომ ეს დანაშაული, როგორც გვეუბნებიან, მოხდა ძალიან დიდი ხნის წინ, ხო, 2006 წელს, 10 წელზე მეტი არის გასული. ვიცით, რომ ის გამოძიებასთან თანამშრომლობდა
ამადამიანს დაუდგეთ თავდებში, დავარწმუნოთ სასამართლოდ და ვთქვათ, რომ ჩვენ ვართ პასუხისმგებლები იმაზე, რომ ეს ადამიანი ნამდვილად გამოცხადდება წინასწარი გამოძიების სტადიაზე სასამართლოში, გამოძიების ორგანოებში, არ მისცემს, არ გაანადგურებს მტკიცებულებებს, არ მიემალება და მისცემს ჩვენებას. მადლობთ, აი ლევანსაც მინდა მივცე შესაძლებლობა, რას შეიძლებოდა ეიძულებინა სასამართლო, რომ ასეთი კატეგორიული ყოფილიყო სალომე ჩარკვიანთან დაკავშირებით. მოგესალმებით, ქალბატონო, ეს არის პირველ რიგში არაერთი ოჯახის არა ქალბატონის სალომის უბედურება, ეს არის ზოგადად უკვე ქვეყნის უბედურება, როდესაც მსგავსი რამ ხდება, როდესაც საუბარია და სრულად ვეთანხმები ქალბატონს ამ შემთხვევაში, რომ გამოძიებასთან მიმალვის შანსი საფრთხე არ არსებობს. არ არსებობს საფრთხემდე რომ ჩაიდენს ადამიანი ახალ დანაშაულს. მტკიცებულებების განადგურების საფრთხე არ არსებობს. რა არის მაშინ მოტივი იმისა, რომ ამ ადამიანს შეუფარდო აკვეთი ღონისძიების სახით ბატონო? თქვენთვის როგორც იურისტისთვის რა შეიძლებოდა ყოფილიყო მოტივი? მოტივი ერთი რა არის? იმიტომ რომ სასამართლო დღეს არ არსებობს შემიძლია მითხრათ ქვეყანაში და მოტივი, მთავარი მოტივი არის ის, რომ სადავეები უკვე ხელში ჩაიგდო სრულიად მურუსიძემ შემიძლია გითხრა და მურუსიძის ზარებმა უკვე დღეს დაიწყეს რეკვა. დაიწყეს რეკვა უკვე ნელი ტემპით, მაგრამ თუ ჩვენ ამ კონკრეტულ ფაქტს ამ შემთხვევაში ყურად არ ვიღებთ, საზოგადოება მურუსიძის ზარები დაიწყებენ განსაკუთრებულ რეჟიმში რეკვას. ბუნებრივია ვანზოგადებ, იმიტომ რომ არცეთი მოსამართლე ამ შემთხვევაში, არცეთი მოსამართლე, რომელიც სამართლიანად ამ საქმეს შეხედავს და განჯის, არცეთი მოსამართლე მსგავსი სახით ტიპის გადაწყვეტილებას არ მიიღებს და ვერ მიიღებს შემიძლია გითხრათ. აქ საუბარი იყო ზუსტად აკვეთი ღონისძიების გასაჩივრებაზე და ბუნებრივია იქ ნებისმიერ სიტუაციაში, ნებისმიერ მომენტში უნდა გასაჩივდეს აკვეთის ღონისძიება, მაგრამ შემიძლია გითხრათ და საზოგადოებასაც უთხრა, ვინ არის აბა აკვეთი ღონისძიების გამხილველი მოსამართლეების საპ საპელაციო სასამართლოში. ერთ მაგალითს მოგიყვანთ და მეც არა, შემიძლია გითხრათ, დღეს საპელაციო სასამართლოში დაწინაურებული არის ზუსტად იმ კოლეგიაში, სადაც აკვეთი ღონისძიებები შეიძლება მოსამართლე გოგინაშვილი. მოსამართლის გოგინაშვილი გახლავთ, რომელმაც თეთრაძის საქმეზე მომაკვდა თეთრაძეს, რომელიც საკაცით შეიყვანეს, პატიმრობა შეუფარდა. აი ბოროტების ამ შემთხვევაში და ამ ყველაფრის სიმბოლო, მე ვფიქრობ, ეს არის, რომ იმ ადამიანებს, ვისაც დღეს კონკრეტულად სასამართლო ხელისუფლების ბედი აბარია, მათ არათუ ღირს ადამიანის უფლებები. როგორ შეიძლება ადამიანს შეუფარდო სამი შვილის დედას? აყვეთი, მე თუ მკითხავთ როგორც იურისტ, აქ აყვეთი ღონისძიების შეფარდების, საერთოდ აყვეთი ღონისძიების შეფარდების საფუძველი არ არსებობდა, არათუ პატიმრობის შეფარდების საფუძველი. მაგრამ თუ სასამართლო მივიდოდა იმ დასკვნამდე, რომ მაინდამაინც აყვეთი ღონისძიება შეეფარდებია, არსებობს გირაო და არსებობს გირაოს პლუს შემზღუდველი გარემოებები. აქ არის პასპორტის ჩამორთმევა, რომ ვერ დატოვოს საზღურები პიროვნებამ, თუ მიმალვის საფრთხეზე არის საუბარი, ასევე არსებობს დავალდებულება საგამოძიებო ორგანოებში კვირაში ორჯერ, სამჯერ გამოცხადების, ანუ ნებისმიერი შემზღუდავი ღონისძიების გამოყენების შესაძლებლობა იყო. ყველაზე რადიკალური ზომა ბუნებრივია წარმოუდგენია. მე ერთი შემიძლია თქვა, აქ არ არის რამე პოლიტიკაზე და პოლიტიკურ პარტიებზე საუბარი, ეს არის ყველა ჩვენგანის ვალი, თითოეული საზოგადოების, იმიტომ რომ საზოგადოების წევრის ვალი, ვინაიდან როდესაც კონკრეტულ შემთხვევაში ამ ადამიანზე, ამ ქალბატონზე, სამი მცირე წლოვანი შვილის დედაზე ხორციელდება მსგავსი სახის უკანონობა, ყველა ჩვენთანგანთან მოვა მსგავსი სახის უკანონობა. უკვე გადავიდა სასამართლო, სრულიად შემიძლია გითხრა, გადასულია დღეების მდგომარეობით 2012 წლის რელსებზე, ადეიშვილის სასამართლოს რელსებზე გადავიდა და ლოკომოტივად მას ჩაუყენეს მურუსიძე. და ერთსაც დავასრულებ, შემიძლია თქვა, რომ და მოუწოდო უბრალოდ საზოგადოებას, რა თქმა უნდა, კანონის ფარგლებში მშვიდობიანად ყველა მომივიღოთ ხმა მსგავს უკანონობაზე, დავიწყოთ ხელმოწერების შეგროვება, თუ იქნება, თუ ეს უკვე მათი გადასაწყვეტია ოჯახის, მე როგორც ერთი რიგითი ამ საზოგადოებების წევრი, თქვენ არ იცნობთ ოჯახს, თქვენ არანაირი საერთოდ არანაირი შეხება რა, უბრალოდ აღფოთებას იწევს ეს ყველაფერი, უბრალოდ აქ არ არის საუბარი ბრალეულობაზე, იმიტომ რომ აქ არის აყვეთი ღონისძიების შეფარდების საკითხი, აქ არ არის საუბარი კონკრეტული პირის დამნაშავეობაზე ამ შემთხვევაში. მე მზად ვარ, როგორც ერთი საქართველოს რიგითი მოქალაქე, დავდგე მეტროსთან იქნება ბაზრო.
بازه خلمو تر بیشی واقعه موت صدا سازوگادوی باز ابراد اس آره کنکرتولی اوجاخیس آره می چونی سازوگادوی بیز والی توره مروسیزیس اکلمی خویل استن دایی چو کبشم از لیگیت مگر تو چون کی دوباره تو گاوی می آورد روم چون آکاروی خیلی تو این میدانه شو گونه بری بیه تو ورز گاوی خیلی بیست اکیت خسام ام تو دیجی سوئر مگوارد به ورز گایر کوه چون روم سا ابراد تو تمازه روم هاتوم می شو پشی پردم اساتی تیپیس سانم گذاشته ما دایت خبودم، می‌دانم باتون لیوانی شد تن ختیکرم چون آرگویندم آخه گذاشته کاری سینترسه بی دوازده لوت. ایرترتی میزه زی. سال بیزگان ما ولو باشیم تا خواهیم باتون لیوان. این استاری پات امرو بیزگامو خنده با ختیبودا داوسا بوده بود سه سمت لوس میاد. اشی ادزل با ابرو تاوتومات سه سمت مخته. لود سه سمت سمت لبی آرو خوره بین. آریت خواهیم پروکوراتوریس کن ساتانه دو داسا بوده با. سامشم تخواشی. مسامح لیوندا دارد زمونه بولی خورو نام دولا دار سبب دا سابت خیرم آدمیانی میماله بودا. مگالیتا تیمی تمرم. مثلا من از آرایت خلقه تا گامو زی باشی آرگامو تخدا. کدک وقت هسازواری. آن تنات چاوی دادا تا اسشم دکسات داد تو بده شویل بس از تیراغات سبی پروکورر سالیان دهت آلوده دونه دای سبوت بینه مسامارلوس توی مگم کل بیزگان مالو باشه اسی که چونی سامارلوس پریبلما اما زست رازبورگی سامارلوس کادت خوته لبیت میوت کادت خوته لبیت میوتی تبس بس از آدمیانه بس سیخشی و شوبنن از این استار پاتیم رو باشه ایسرو ماریکو سامارلوس دارد سمت بولی نام دولا دار سبب دست واره سخت اسکن اورو ولکیسی سالون چارگویان استیما خشیریه اسات چند سازمان تو پрактиکی سانالیزیت، اما زمین تو لب استراسبورگی سازمان تو سکادت خواهد لببیت، سادات سازمان سکرتولو خیلی سپل با سوتی تبندم، هر شاید لب آسیدا و سبوت لب است، این است داری پاتیم رو بیس، کامو قنی با دالیان سمت خارواریس روم، رودسات آسیتیشم تو خواه مختا، آدمی آخرگز دکاریس میترم، سات سامین زیر سلوانی شویلی کافت، تن مسی داده بیان دانشاآموز، درم از آرد زالا دوباره بی دانشاآموز، دم میورس مخرب، چون اوجاخی گویب نبارم، تاواری مدت دیگه اجاقی است ابرو بی آمازه متقل آمازه ساوبرو به مدزالیان دیدی مدتی ما کس ساب علاقه سه سامارتلو ترجمه نبودی وارم آدوقات من گاه ساتیورا من ساکو ساشواله وارم گاه ساتیورس آخوت از گونه زیر بیس گامو گانه بیش از غرب سه سامارتلوس کنچی نبا از ترجمه نبودی وارم گاه ساتیورا بد ساب علاقه سه سامارتلوشی مدزالیان دیدی مدتی ما کس من ساب علاقه سه سامارتلو امشم تخواشی خم زوانه لبس کانونی تی خم زوانه لبس خود تاویسی شینا گانیر زمانیت تا دایک نم با فکت ابرو کاره ما دیاب ما چون استودیس خود تئوری آریس تاو دبی پрактиکوات میسی با سخنیس که دوست خواهد داشت اوری دکوتار خواهد داد باز تا تو کن سپارتیاشی تان اولویوری گانس بود تون سعی میکنی پارتیولی سخی را ویدار شم تخواشی آرنو میشه سیمپوز است تا پارتی از گانس خدا باد میوه واراکر ترتی ریگیتی مقاله که شم میذاری گیت خود بونه بریاد سانو وادوی کنگرتو پارتیاس مگر واقع پاری ریگیتی مقاله که داره تAVIS سپالی دموکرات سامشم تو خواهی پوزیسیز گام خمومانه بله یک خویل از گفه خب تی توی اول آدمیان که گفه خب می تخت میزلیانی پрактиکا ما تی میسیسکل سامارت ساکمه بشه موناتی لو بذار کارگات ویتی درخته با ابرو درود سات پрактиکا زی و سامارت لو پрактиکا زی ساوباری وریت هست سامیت میزلی دست کریسیان وریت هست تخت میزلی شواد سلام ده سادام سانام کنکرت ولی چگوپی چایی دیده دست سامارت لو سادا ویب سکلشی یکی خو پاتر پاتر گام موناتی به بشه میزلی یکی خرا دغیست گماره اوبید وین دارچینی لیاریان مسامارت لبی صد آودنی مسامات لبی سانو را آودنو با ارز دواسه خیلی مات سخیل داغواره بسیم دوشی لب کنگرتو داد پریبلمه بیچه اوکنن روم لب تنات ساکمی سامشم تو باشی داد زیرا در روم تنات ساکمی روم از مسامات تو ساکمی سی خیلی شاید لب کنده تیم دیم مگر کنگرتو مسامات لبس رگورسکی وادا گادیت ماست که وادا سعارو بزیل بین سامشم تو باشی دا وادا سوک زیل بینی مسامات لبس روم لبیت منور مرچی لباسی آریان شمیز لب عمر اول سباز مات مات ساس تاکید انجا اون دیناره میچ اومه باره با ابرالد ساپلاتیو ساسامارتو ساگاموزی با کالگیز تو نباریکنا اوزنایسی خیلی سوپالی سامشون تو واشیدا نباریکنا کی دو دکی دو پلیس پروکوراتوریس روب سالومی چربیانی سازوگادوی بیس سه تولی شده کات اکنون سگان تا ویسکلیم تا و دو باس ایرب سیکتور دولیت زد خم رگون رگون مکس اینفورماسیا تو کنگان دیدی مادلوبا استودیاشی استوم رو بیستویی سیوریسته به مدت هست قات تمرکی داشتیم لیوان ساموشی یا کستوم رو بنن چون سالومه چارگویان استیما شه و خت دایم دیوی کنی اترم استیما مالی ما بوده با شه خت بیت خال ات ساعت زد مادلوبت